გამარჯობა. ვიდრე დავიწყებთ საუბარს მაშმლების ბილის ბ ჰორიზონტალური ხაზის მესამე სიმბოლოს გაშიფვრის შესახებ, გვინდა წარმოგიდგინოთ ერთ-ერთი პირველი ფოტოსურათი გადაღებული საქართველოში. აი ეს ფოტოსურათი. ეს ადამიანი გახლდათ მახამეთ გაბიანი, ჩვენი დიდი პაპა დედულეთიდან, სვანეთიდან. ვართ მისი საგვარეულო შტოს პირდაპირი შთამომავლები. სწორედ მას ვუძღვნით ჩვენს კვლევას ბრაშმლების ფილის გაშიფვრის შესახებ. მახამეთ გაბიანი დაბადებულა ლენტეხის მუნიციპალიტეტის სოფელ შკეთში. მისი წინაპრები იყვნენ ფურსთები. ხოლო შთამომავლები, შვილები და ასე შემდეგ საბჭოთა ეპოქამდე სასულიერო პირები. ფოტო გადაღებულია 1863 წელს, სავარაუდოდ თბილისში ან ქუთაისში. წარმოადგენს ორიგინალს. ეს თვითონ არის ორიგინალი. გვაქვს ასლიც. აი აქ უფრო კარგად გამოჩნდება და შეგიძლიათ უყუროთ. ალბათ ფოტოისტორიის სპეციალისტები უფრო დაადგენენ თუ სად და ვის მიერ იქნა გადაღებული ეს ფოტო. წელი კი ზუსტად ვიცით, რადგან უკან მხარეს დატანილი იყო თარიღი 1863 წელი. ამით დავასრულოთ. თხოვთ გამოიწეროთ ჩვენი არხი, უყუროთ ვიდეოებს, რომლებშიც ვსაუბრობთ საქართველოში აღმოჩენილ ჩვენს მიერ გაშიფრულ უძველეს დამწერლობით არტეფაქტებზე, ასევე იმის შესახებ, თუ როგორ გააყალბეს სხვადასხვა დროს საქართველოს უძველესი ისტორიის დიდი ნაწილი, რათა დაეფარათ ქართველთა წვლილი კაცობრიობის ცივილიზაციის ჩამოყალიბებისა და განვითარების საქმეში. დიდი მადლობა.